Bagurian, şengirtnam, tsxebi amchnevi. Dilamshidobisa chemokargeba, rogorc khedavs dges marto arvar, es arachveulebrivi adamiani aris fitness instruktori Bakurianis kompaniis ofitsialuri fitness instruktori, romelits uamra fitness klubshi mushaobs Tbilisis mashtabit, es aris Irma Sherazadishvili da is dges sheestsdeba, rom me professionalurat maksimalurat damtvirtos, ise tkuentvis ratkoma unda, ase rom ar gadartot GDS-is fitness klasebi da Irma mogesalmebi pirvel rigshi, matloba rom mokhvedi, zhan bedniri var, imetom rom me zhalen ხის გამალობაში ვარჯიშობდი შენთან და არაჩვეულებრივ ფორმას ვინარჩუნებდი, ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა და დღეს ერთად ვანახოთ ის კლასი რაც შენ იცი ამდენი წლის განმავლობაში რაც დააგროვე გამოცდილების და რა თქმა უნდა მოიპოვე ყველა იმ ქალის ნდობა ვინც შენთან კლასებზე დადის. მადლობა. მოდი უთხრათ რას გავაკეთებს დღეს? დღეს დროში შეზღუდულები ვართ, გავაკეთებ ცოტაოდენ გახურებას და დუნდულა კონტექსტს ვავარჯიშებ. შენიერი, ჩემი საყვარელი კონტექსტი. დაიმთხო ძალიან კარგად. მაშინ ასე დავიწყოთ მაშინ და მე შენ აკვები, ხო, გავხურდეთ. პირველად კარგი განწყობით ვიწყებთ. ჩავისუნთქეთ. სუნთქვა და კარგი განწყობა მნიშვნელოვანია. ბაკურიანის წყაროსლებთან ერთად. ოთხი. სამი. Ori. İmediye maqurebeli uqve. Çuen kvazam stili da zurgis kontebs vaxurebt. Ise mkhrebi. Es gaxureba mishnelovania, kho Irma? Aucilebelia gaxureba. Tan avuxnat ai rato aris mishnelovani. Sundkeptan ertat chavdekit, avdekit, chavdekit, avdekit. Dava piksile, muhle da peki sidi mi martuli yaptı da bi, korpusu da uçarı, xelbi para urajim şiva mu şavot, cidebi tut gebi, on celis xarze yara, tasar va muzra, dundule mi dundule konte bis xarze, unda bi güzne tur da cimuli, amosun tuğa, çasun tuğa, amosun tuğa, çasun tuğa, amosun tuğa, çasun tuğa, amosun tuğa, dava piksile. Şekumşuli mutseli, sunduklarımız var gizelet. Ez daha piksire bulik untit, sıratma unda tamamen zandidir. Muşan kumara obaşıya, paralı rejim şihelsta, zorgiz kontebs var muşavet, xunu gürtük zinov. Ki yuk zinov, mkhrebs, zorgiz da herhemliz gashemo. Ay, klasi var piksire. Şıkmat çavi sunduket, amovi sunduket, marz xena pehi davet, o dun bulak untiz gazvri. Kusliyani pehi yaptimet. Ama sunduklar mat çaz sunduklar. Ամոսունկա, ճասունկա։ Այս არის ინტენსიური გახურება, ხო, როგორც ვიცი։ Კი, ინტენსიური გახურება։ ამასუნკებით։ კიდევ ერთი წვრილი გავაკეთეთ. ხო, აი ხლა ეს პატარა გაჭიმა 1 2. ზურგის კუთი გაჭიმეთ. სუნკებთან ოდნავ გადაღხარეთ. Da meore midgomas vaketet. Ciao Jackie. Ah, dek. Ori. Şeni azret kalebis gareknebashi qolaze mishnovani rats. Anu rashedeks aghtseben varjishis ragat kursebis dasrulebis shemdeg. Mero fikrob kalebis gareknebashi mishnovania. Pirverikshi kargi ganqoba ristisats formashi unda iqne. Წყლის დანევა, სწორი ვარჯიში და სწორი ყვება. ხო, ყველაფერი ცოტა რთულია. არ არის ამ რეჟიმში, მაგრამ განწყობა, კარგი განწყობა არ არის რთული, ჩემი აზრით, არა? მას ვთქვი. განწყობას ვარჯიში ძალიან შვილის. Მე მახსოვს კუსტუბაზეც რო ვარჯიშობდით ერთად ზაფხულში, ყოველ შაბათ კვირას. ეს აქცია გრძელდება ყოველ შაბათ კვირას. Upaso vardı ბაკურიანის წარმოსლების. Ა? შეგიძლიათ ასე რომ შეგიძლიათ Irmastan sul upasot. Garda imisa ro chemgan uka shegizliat mastan ertat vardishi. Irmastanats kustbaze haerze. Abzandes da i vardishat. Ise chavis.
ამოვისმუნთ კე დამართეთ მარჯვენა ფეხით დაგეთ ახლა მუხლი დაფიქსირებული ყავ დუნდულად ფეხების მიმართულებით ქუსლი სუნთქვით ახლა ასეთი მიმართულე 1 1 და 3 1 2 და 3 1 1 და 3 ხელი ჩართოთ 1 1 3 2 1 1 1 3 2 1 1 1 3 2 1 კიდევ 1 1 3 მე მგონი გამოაფხიზლე მთელი ორა დღემა საქართველოს 1 2 ისევ დონ უაკუნდებით ჩდებით 3 წელი არ დატვირთოთ ოთხი განწყობა უკეთესი გვაქვს 5 6 7 8 კიდევ ორჯერ ისევ ვიჭიმებით 1 2 მარჯვენა მხარეს გამართული ზურგით გადავიხარეთ უკა ჩავისუნთქეთ ამოვისუნთქეთ ჩავისუნთქეთ ხელები გადავაჯვარებინე არის პლიე სკვატი ხო ისევ ფეხის თითები მომმართეთ წინ აჰა ჩაჯდომებს ვაკეთებ მარჯვენა ქუსლი დავაფიქსიროთ აწეული ან მუხლები მიმართული წინ აჰა ჯდებით ტგებით ჯდებით ტგებით ამოსუნთქვა სჩასუნთქვა ანუ მარჯვენა ფეხი უფრო იტვირთება ხო დიახ 6 7 8 9 და 10 დაფიქსირებთ ბიძგები ბიძგები და პაუზა დავაფიქსირებთ თანაბარი სუნთქვები მოამზადეთ მარცხენა ჯდებით ტგებით 2 3 4 5 6 გუსლი აწეული გვაქვს 7 8 9 და 10 ვაფიქსირე ბიძგები ბიძგი ისევ ვაჩერებ პაუზა გაშლილი ხელით იმა ერთიც ამოვისუნთქე და ამოვისუნთქეთ გავიჭიმეთ ესეთი სიამოვნება თითქმის არ მიმიღია მით უმეტეს შენგან მე ყოველთვის მიყვარდა შენთან ერთად ვარჯიში და დღესაც დღეს პირველ ჩარტვაში უკვე გავხურდით მე მგონი ამიტომ მაყურებელს მინდა უთხრა რომ მეორე ჩარტვისთვის მოემზადო სადაც ძირითად ვარჯიშებს გავაკეთებ ასე რომ დროებით გემშვიდობებით კარგად კორიანა შენ გძნა მე ცხები ამჩნევი ირმა იცი რა მაინტერესებს დღის განმავლობაში რამდენი ლიტრა წყლის მიღება არის რეკომენდებული აუცილებელია 2 ლიტრი წყლის მიღება ოღონდ უნდა გავითვალისწინოთ რომ წყლის დალევა კარდიოვარჯიშის დროს არ შეიძლება უკვე გული რომ მოსვენებულ მდგომარეობაში იქიდან უკვე შეიძლება წყლის დალევა ყუპებით და შეიძლება ჭამის დროს და ჭამის მერე ასე დღის მანძილზე 2 ლიტრა უნდა გავანაწილოთ და სწორ დროს დავლიოთ ძალიან კარგი მოკლედ ვინც ახლა შემოგვიერთ და გეტყვით რომ ეს არის ირმა შერაზადიშვილი ის არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი ფიტნეს ინსტრუქტორი საქართველოში და თბილისში მუშაობს ძალიან ბევრ ფიტნეს კლუბში და უკვე მას თუ თქვენ თუ გუსტვაზე სიარული გიყვართ ყოველ შაბათკვირას მას შეამჩნევდით ბაკურიანთან ერთად როგორ ავარჯიშებს უამრავ ქალბატონს და ასევე მამაკაცს ხო ბევრი მამაკაცს შეამჩნევია ასაკი და სქესი შეუზღუდავია გუსტვაზე და სხვათა შორის იმდენად ინტენსიური ვარჯიშები გაქვს რომ ბევრი ბიჭი რომელიც აქტიურად ვარჯიშობს გახსოვს ვერ უძლებდა მოკლედ გადავიდეთ საქმეზე ჩვენ პირველ ჩარტვაში გავხურდით და ეხლა უკვე შევახსენოთ რა კუნთები უნდა ამოვუშაოთ ჩვენ გავახურეთ დუნდულა კუნთები და წოლით ვარჯიშებზე შევთავაზოთ დუნდულა კუნთების ვარჯიშები შვენიერია ანუ მე დამჭირდება ამისთვის მატრასი ხო მაგრამ მე დაგეხმარები მიგითითებ და შენ შევასრულე მე კარგი დავწე 4 ხელზე დავდექით აჰა მუხლები და ხელები დავაფიქსირე ახლავე ცოტა უხერხული სამოსი შემირჩევია დღევანდელი დღისთვის
ანუ ყოველთვის ასეთი დაფიქსირების დროს უნდა მივაქცეთ ორად და დაბარო ხელი უნდა იყოს დაშვებული მხრის გასწვრივ და მუხლი მენჯის ძვლის გასწვრივ. ანუ არ უნდა იყოს გადახრა 90 გრადუსით უნდა დავიჭიროთ. მარჯვენა ფეხი მოვამზადეთ. გავშალეთ მარჯვენა ფეხი, ჩვენ ერთ ფეხს შემოგთავაზებთ. Amerim öyle pasta kötüydün. Gaketet. Demet abi. Gazalya ne la? Çünkü onu profilatesi metodu çiğ tavas. Don dolak onu temiz muşa oba ekla. Şu idat da o şu ita o cile blat ne la? Ama biz sunduket. Daha şöyle biz roş çavi sunduket. Sami. Adınızı da abi. Yarı vi kız don dolak onu temiz. Simagleze. İsteyorum celis konti ardavaziyanot. Da sunduket bir o cile blat sonra. Maksimalurat მივაწვეთ ქუსლებს, ფეხისტები დაბლა მივმართოთ. მუხლი გაჭიმულია და ძივის კუნცეც ხსნობ. და მთელი წონა გადავიტანოთ ხელებზე და მარცხენა ფეხზე, რომ აკუშოთ კუნცე გადავიდეს მუშაობა. თეძოები პარალელურად არის იატაკის. აუცილებლად. ანუ აი ესე გადახარ შეიძლება. ამიტომ თანაბრად უნდა და ეხლა მეორე ფეხი ხოი? არა, იგივე ფეხით ვაკეთებთ. იგივე ფეხი მოვამზადეთ. ასე კი, ასეთი ბიძგები. აჰა. და ეხლა 10 ფლა დავაფიქსიროთ. 10, 9. ეხლა ისე უმუშო მდგომარეობა. 6, 5, 4, 3, 2, 1. ეხლა ვატრიალებთ ფეხს, იატაკში შევახეთ. 4 წრეწრიულად დავატრიალეთ, დავაფიქსირეთ. უფრო ნელა. აჰა. რაც ნელა გავაკეთებ წოლით ვარჯიშებს, უფრო ეფექტურია და კუნთი უფრო ასწრებს მუშაობას. 3. 4. 4. კიდე 7-ად და საწინააღმდეგო მიმართულებით წავიდეთ. ამოსუნთქვა როცა ზემოთ ავწევ დატვირთულ მომენტში. ჩასუნთქვა ქვემოთ 3. აუცილებლა დუდულა კუნს გაუსწოროთ. ეცადეთ ეს ვარჯიშები სახში თუ შეასრულებთ სარკესთან შეასრულოთ რომ თქვენი სხეულის სისწორე შეამოწმოთ. მოგენი გავაკეთე უკვე ესეც 4. აჰა, დიაგონალზე ესე მოვასვენოთ. ჩავისუნთქეთ, ამოვისუნთქეთ. დიაგონალის მიმართულებით დუნდულას მხარეს წამოვიდა. როგორ? წამოვიდა. დიაგ არა. აბა. ასე და ქვემოთ ჩაოშ. აა, всё, მივხვდი. გამახსენდა. ნელა, ხო და არავისუნთქებ, 7-ად დაუშვით. 2. 7-ად დაუშვით. 3. რაც უფრო ნელა დაუშვებთ, კუნთი უფრო კარგად იმუშავებს. 4. ამოსუნთქვა. 7-ად დაუშვით. 5. ესეც კიდევ 10-მდე აღიყვანოთ. 6. ვეცადოთ, რომ ხელი არ დავძაბოთა. წონა გადავიტანოთ ხელებზე და მარცხენა მუხზე. მარტო ცალი ფეხი გავაკეთოთ, ხო და ყველაფერი ჩავრთოთ და დანარჩენი ჩვენ მაყურებელს დაუტოვოთ და მეორე ფეხზე ზუსტად იგივე გააკეთოთ. იგივე გააკეთებთ მეორე ფეხით. მუხლი მუხთან მოიტანეთ და მეუმელა უკან გავაკეთოთ. უკან ასე დავისვენეთ. აი, ამას რა მნიშვნელობა აქვს? მნიშვნელობა აქვს დასვენებას და გაჭიმვას, რომ ელასტიურობა შეუმატოთ კუნც და დაძაბულობა მოხსნათ. ისევ მართობულად. აი, ახლა ასეთი დასვენები შეგვიძლია, ამოვისუნთქეთ. და ისევ საწყის მდგომარეობაზე მივიყვანეთ. კიდე ამოვისუნთქეთ. ჩავისუნთქეთ. ამოვისუნთქეთ. ჩავისუნთქეთ. გვაქვს სწორი კიდე ამ ფეხით. ნელ-ნელა დავამშვიდებოთ ამ მეორე ჩართვაზე და შემდეგზე რას პირდებით, აბა? რამდენიმე წუთში, რატო არ უნდა დაგტოვოს დაყურებელმა? ისევ ვაკეთებთ, ოღონდ სხვა ვარიანტს წორდით. კი ბატონო, ასე რომ დროებით არ გადართოთ. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ შემოგიერთით მესამე ჩართვაზე. ეს არის ფიტნეს კლასი ალექსანდრასთან და ირმასთან ერთად დღევანდელ ჩართვაზე, ასე რომ მე ძალიან დატვირთული ვარ უკვე. ყველა კუნთი ამუშავებულია, ირმა შემიძლია, რა ვიცი, თამამად თქვა. იმედია ყველამ გვიყურა, ვინც საჭიროა და ვისაც აღელვებს თავისი ფიგურა და ვისაც უნდა ლამაზი იყოს, ლამაზ ფორმაში იყოს. ჯერ გავხურდით პირველ ჩართვაში, მეორე ჩართვაში ვავარჯიშეთ დუნდულას კუნთები 4-ზე ხარეჩის დახმარებით და ეხლა გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, ხო? კი, გავაგრძელოთ დღევანდელი თემა, ისევ დუნდულა კუნთებს მივხედოთ, მაგრამ ამ ვარჯიში დუნდულა კუნთებთან ერთად კომპლექსურად მუშაობს ქვედა პრესი, წელის კუნთი. და საშუალოსო საწევისთვის არის კარგი. აჰა, ძალიან კარგი. ესე იგი ქალებისთვის განსაკუთრებით კარგია, ხო? წვევი. ესე წვევი. ფეხები მართობულად მოუკეცეთ. აბა გამისწორე ზუსტად. ანუ ხრების დონეზე
ხელის თითების დასასრულზე იწყება გუსლის კუნთ. Მაქსიმალურად ავწიეთ. Ხიდებ, ხიდი. Დავეშვით. Კიდევ ავიწიეთ, ამოსუნთქვა და მშვიდად დავეშვით. Კუნთს მივცეთ უფრო კარგი მუშაობის საშუალება, დავეშვით სამ. Ვაკეთებთ 8 წლის რაოდენობას კომპლექს. Da, mere am şeçevi şemtrovaşı şeuzliat gaaketot 2 midgoma da upro efektori ikneba. Kho, metsul magas vitsakhi ro minimum 2 midgoma ari saqiro. Damtsnebebs şeuzliat 1 midgomi daitsqo, ragatsa drois mere upro 2 midgomaze gadavidne. Ai ramde khanshi shemdeb sheileba gadavide natlian midgomebze da es 12-amde da 16-amde gazardon tvlebi. Anu 16 jer ert da igive da shemdeg meore raundchi tskidev 16 jer ert. Ki. Ratkma unda jer 8 tvlians daitsqeben. Avtsiet. Հայրշի դავა ფიქსირეთ მუხლები შევაერთეთ ამ დროს ამოვისუნთქეთ დავა შორეთ სუნთქვას ვაკავებ დავეშვით და ჩავისუნთქეთ ვაგრძელებთ 2 ამოვისუნთქეთ ჩავისუნთქეთ ნელა არ ჩქარო ნელა რაც ნელა გავაკეთეთ ამ ვაგის ეთერში ჩქარობთ ეს ხევეთ სახში შეგვიძლია არ ვიჩქაროთ განსაკუთრებით დია სახლისაც რომელსაც ასე თუ ისე აქვს დრო აწიეთ კიდევ ორი დაგჭარვამდე. აქციეთ. მე მგონი საერთოდ არასწორად შევიმოსე დღეს ჩვენი ვარჯიშისთვის. ჩვენი რაღაცა. ეხა დინამიკაში ვაკეთებთ 8. 1 7 6 5 ცოტა ზემოთ ხარ უნდა ავიწიო. უკეთესია მაქსიმალურად ავწიოთ. ამპლიტუდა გავზარდოთ იქამდე სანამ ტკივილი არ გვექნება. ან დაწურთვა უნდა ვიგეცნო. ეს დაწურთვა მაგ ეხა ამკუთეს. ეხლა ავწიეთ. იწვის მუხლები ერთად და ვაფიქსირებთ. ისევ დავაშორეთ მუხლები და წელის ხარზე დავაფიქსირეთ ასე ცერათითებით, იდაყვებით დავაფიქსირეთ. მუხლები შევაერთეთ. ასე ვიჭიმებით მაქსიმალურად ავწიეთ წელის კუთი. მარჯვენა ფეხი ავწიოთ მუხლის გასწვრივ ჭიმავ მუცელს კუთი. ჯერ ვაფიქსირე. მე მაქსიმალურად წელავ ფეხს. ისევ მუხთან დაუშვით. Dava fiksiret, mokhar. Çasundku ama sundku. Dava tana bari sundku ebit. Kaç elbiz doz. İte bu programa tamo bir sundku et. Mukhli mukhta. Dava fiksiret, mokhar et. Dava uçut zel. Kada uşal et mukhli ebit. Vay. Şeva ertet. Maksimal o takziyet. Ertepi ertmanet edelim. Ertepi ase maksimal o davdet. Yatakze. Ot. Şeguzilya kide va es. Hut. Kide va tir. Epsi. Kide vzemot şvidi. Rva. Daba fiksirept ise. Dave şvid. Da es autsebat es kompleksi gaçimit unda davam tavrat. Marjona pehi ase. Ვეცადოთ რა ეს მდგომარეობაში ყავს გაწევ მარტობულად მოვკეცეთ ანუ პირველად ასე მარტობულად მიწოლა გავაკეთოთ 2 3 4 კიდევ 4 3 2 და 1 ვაფიქსირებთ ფეხი სწორი დავჭიმეთ დავმართეთ ასე ხელები ატაკზე დავწელეთ და ფეხის მიმართულებით გავიწელეთ ანუ იწელება ის კუთი გამოვიწიეთ და კონტექსტი დაიწერთ. დავაფიქსირეთ. დავეშვით. მუხლი მოხარეთ. მივზიდოთ 1 2 3 და 4. ისე ვაფიქსირეთ ეს ფორმით. დავეშვით. ორივე? ორივე ფეხი და შევცვალოთ ფეხი ისე გავჭიმოთ მეორე ფეხი. აა, რა მაგარია. დავწელეთ. მარტი კუთხით წამომიღეთ. აუცილებლად. მიწოლა გავაკეთეთ. კუნთის გაწევას რა მნიშვნელობა აქვს? შეგიძლია აგვისნა? ესე იგი, ვარჯიშის კუნთის ზოგადად გაწევებს აქ დიდი მნიშვნელობა. სისხლის მოქცევას აუმჯობესებს და ლიმფას არეგულირებს ორგანიზმში. დატვირთვის მე დატვირთვას ხსნის, ანუ სიმძიმეს ხსნის კუნთებიდან და ელასტიურობას მატებს. აჰა. და მნიშვნელოვანია წამოვიწიეთ. გავიწელეთ. კიდევ მაქსიმალურად. დავეშვით. ფეხი სწორედ მომხარეთ და მიიზიდე ფეხი ასე. მიიზიდე. ეცადე რომ ეს საწინააღმდეგო მდგომარეობით დაიჭიმოს. დავშვით. ჩვენ შეგვიძლია სხვა გაჭიმით დავამთავროთ ხმამდელი დღე. აჰა. ავდგე? ავდგე.
ისე მას უნდათ მათ ჩავის უნდათ ამოვის კიდე მათ ჩავის უნდათ ამოვის ირმა ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის ამოს უნდა ჩას უნდა კიდე ღმათ ამოვის უნდათ ჩავის მარჯვენა ხელი აი ნახე დავაწესე საბოლოო დაჭიმებია და დღევანდელი დღეც შედგა. Კუსლები აწიეთ და აუშვით. ვინც ივარჯიშეთ? კარგად, ასე რომ კარგად გისურვებთ. დროებით. ბაკურიანი, შენ გძნობ მე ცხები ამჩნევი.